ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ კანონი და მასთან დაკავშირებული სხვა საკანონმდებლო ცვლილებები, გარდა იმისა, რომ ჰომობი ტრანსფობიულია და ლგბტ ადამიანებს ართმევს იმ უფლებებს, რომელიც საქართველოში მათ ისედაც არ აქვთ, ის ცენზურას აწესებს პირთა ფართო წრეზე, მასწავლებლებზე, პროფესორებზე, სოციალურ მუშაკებზე, ექიმებზე, მწერლებზე, არტისტებზე, რომლებაც შეიძლება მოინდომონ საკუთარი მოსაზრების გამოხატვა გენდერისა და სექსუალობის საკითხებზე. შეიძლება ითქვას, რომ ეს ფაშისტური კანონია, რომელიც ტოტალიტარულ ინსტინქტებს ავლენს. 84 მომხრე, 0 წინააღმდეგი კანონი მესამე მოსმენად მიღებულია. მაგრამ ამ ვიდეოში მე არ მინდა გესაუბროთ ამ კანონზე, არამედ მინდა გესაუბროთ იმაზე, როგორ არ აინტერესებს ქართული ოცნების ხელისუფლების სინამდვილეში ჩვენი ოჯახები, ბავშვები და რატომ არის ის მატყუარა. უპირველესად ფარისეველი. ბოლო წლებში საქართველოს ეკონომიკური და სოციალური ანალიზი აჩვენებს, რომ ქვეყანაში დემოგრაფიული სურათი რადიკალურად შეიცვალა და სულ უფრო მეტად მცირდება შეობადობის მაჩვენებელი. ამავდროულად ქვეყანაში მაღალია მიგრაცია და ოჯახების სტრუქტურაც თვისებრივად იცვლება. თუ ჩვენ 2002 წლის საყოველთაო აღწერის შედეგებს შევადარებთ 2014 წლის საყოველთაო აღწერის შედეგებს, მაშინ ნახავთ, რომ საქართველოში მოსახლეობის რაოდენობა 14.6% არის შემცირებული. ჩვენი ოჯახების კეთილდღეობაზე და უსაფრთხოებაზე პირდაპირ ახდენს გავლენას მიგრაცია. და ჩვენ საქართველოში ვხედავთ, რომ მიგრაციაში უფრო მეტად ქალები მიდიან. ბოლო 10 წელიწადში საქართველოში 59%-ით არის გაზრდილი მიგრაცია და ის ისტორიულ მაქსიმუმზეა. ბავშვთა შობადობა დრამატულად არის შემცირებული და თუ 2023 წელს 2014 წლის მონაცემებთან შევადარებთ, დავინახავთ, რომ საქართველოში 34%-ით ნაკლები ბავშვი დაიბადა. საქართველოში შინამეურნეობების საშუალო ზომა აღწერიდან აღწერამდე მცირდება. თუ 1960 წელს ქართულ ოჯახებში 4 წევრამდე ფიქსირდებოდა, 2014 წლისთვის ეს რაოდენობა 3-მდე ჩამოვიდა. 2014 წლის მონაცემების მიხედვით შინამეურნეობების 23.8%-ს არ ყავს ბავშვი, 24.9%-ს მხოლოდ 1 ბავშვი ყავს, 28.4%-ს 2, ხოლო 12.9%-ს 3 და მეტი. ბოლო 10 წლის განმავლობაში საგრძნობლად შემცირდა საქართველოში რეგისტრირებულ ქორწინებათა რიცხვი 36%-ით და პარალელურად მკვეთრად გაიზარდა განქორწინების მაჩვენებელი, რომელიც 69%-ია. მძიმე დემოგრაფიულ სურათთან ერთად ჩანს, რომ ჩვენი ოჯახების და მოქალაქეების მთავარი პრობლემა სიღარიბეა. საქართველოში ოჯახების 34%-ი რეგისტრირებულია სოციალურ დახმარების მიმღებთა რეესტრში. ანუ დაახლოებით 1.2 მილიონ ადამიანს მიმართული აქვს სახელმწიფოსთვის სოციალური დახმარების მიღების მოთხოვნით და ის მიიჩნევს, რომ მისი სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა ძალიან მძიმეა და სიღარიბის ქვემოთ არის. აქედან დაახლოებით 700 ადამიანს მიღებული აქვს სოციალური დახმარება და ამდენად მისი ყოველდღიურობა დამოკიდებულია სახელმწიფოს მიერ მიღებულ მიზერულ სოციალურ მხარდაჭერაზე. თუ ჩვენ ამ სურათს დავინახავთ ბავშვთა მდგომარეობის მიხედვით, მაშინ ნახავთ, რომ ქართველი ბავშვების 30%-ზე მეტი ასევე იღებს სოციალურ შემწეობას და ის სახელმწიფო სოციალურ მხარდაჭერაზეა დამოკიდებული. 2023 წელს ჩატარებული ბავშვთა კეთილდღეობის კვლევა კი აჩვენებს, რომ ბავშვების 27.8%-ისთვის ოჯახები ვერ უზრუნველყოფენ 3 ან მეტ საჭიროებას. მოდით შევხედოთ იმას, თუ როგორია სახელმწიფოს სოციალური მხარდაჭერის პროგრამები ოჯახებისთვის. პირველ რიგში შეგვიძლია განვიხილოთ დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესებაზე მიმართული პროგრამები, რომელიც ოჯახში დაბადებულ მესამე და შემდგომ ბავშვს მიზერულ სოციალურ მხარდაჭერას აძლევს, რაც დაახლოებით 150. მაღალმთიან რეგიონებში კი 200 ლარია. ეს სოციალური მხარდაჭერა ბავშვებზე მხოლოდ 2 წლამდე ვრცელდება და ის ოჯახებისთვის ძალიან მცირე მხარდაჭერას წარმოადგენს და ამ მხარდაჭერის პირობებში ოჯახებისთვის ძალიან რთულია გაუძლონ იმ სოციალურ და ეკონომიკურ გამოწვევებს, რომელიც ოჯახების წინაშე ყოველდღიურად დგას. დეკრეტული შვებულებების ანალიზიც აჩვენებს, რომ დედებისთვის გათვალისწინებული დეკრეტული შვებულების პერიოდი მხოლოდ 126 დღეა და სახელმწიფო კერძო სექტორში დასაქმებული ქალებისთვის მიზერულ სოციალურ მხარდაჭერას ითვალისწინებს, რაც მხოლოდ 2000 ლარია.
საქართველოში დროის გამოყენების კვლევის შედეგები აჩვენებს, რომ ქალები 5ჯერ მეტ დროს კარგავენ საშინაო არაანაზღაურებად შრომაზე, რაც პირდაპირ ახდენს გავლენას მათ დასაქმებაზე და კარიერულ შესაძლებლობებზე. ამავდროულად ჩვენ ხედავთ, რომ ის ქალებიც, რომლებიც დასაქმებულები არიან, 68%-ით ნაკლებ ხელფასებს იღებენ კაცებთან შედარებით. ბუნებრივია, რომ ქალთა დაუცველი მდგომარეობა და შრომა პირდაპირ ახდენს გავლენას ოჯახების კეთილდღეობაზე და მომავალზე. ოჯახების კეთილდღეობაზე პირდაპირ გავლენას ახდენს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების, ანუ ბაღების არსებობა. თუმცა საქართველოში ვხედავთ, რომ ქალაქის ტიპის დასახლებებში ბავშვების 79.4%-ი დადის ბაღში, ხოლო სოფლებში ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო დაბალია და მხოლოდ 62.8%-ია. თუ ჩვენ ამ მონაცემს ევროკავშირის ქვეყნების საშუალო მაჩვენებელს შევადარებთ, მაშინ ნახავთ, რომ დრამატულია სხვაობა, რადგან ეს საერთო მაჩვენებელი ევროკავშირის ქვეყნებში 12.7%-ია. შესაბამისად, ქვეყანაში არსებული მძიმე დემოგრაფიული სურათი, მაღალი სიღარიბე, ღრმა ეკონომიკური უთანასწორობა, ამის პარალელურად კი ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ მიზერული მხარდაჭერა ოჯახებისთვის და ბავშვებისთვის აჩენს მთავარ კითხვას. ნამდვილად აინტერესებს კი ქართული ოცნების ხელისუფლებას ჩვენი შვილები და ოჯახები.